ყველასთვის ყველაფერს ვაკეთებ, მაგრამ არავინ მიფასებს. გეცნობა ეს ფრაზა? შესაძლოა შენ ამას სიკეთეს უწოდებ. ნუ თუ მართლა გგონია, რომ საკუთარი თავის გადადებით სხვების სიყვარულს დაიმსახურებ, შენ ილუზიაში ცხოვრობ. შენი რეალობა არის ანარეკლი იმისა, თუ როგორ ექცევი პირველ რიგში საკუთარ თავს. თუ შენ ცხოვრებაში ბოლო ადგილზე ხარ, სხვამ რატომ უნდა დაგაყენოს პირველზე? სანამ სხვების ყურადღებას ეძებ, მხოლოდ იმ ილუზიით ცხოვრობ, თითქოს სიყვარული უნდა დაიმსახურო. ვინც გამუდმებით ღალატობს საკუთარ თავს, ის სიყვარულს ვერ იღებს, უბრალოდ სხვისი ჩრდილი ხდება. და ეს არ არის ბედისწერა ეს ერთ-ერთი გაუცნობიერებელი პროგრამაა, რომელიც მართავს შენს ცხოვრებას. თუ რა უდევს საფუძვლად ამ პროგრამას, რას ვერ ხედავ საკუთარ თავში და რაშია გამოსავალი, ამის შესახებ შენი პერსონალური კოდი გვიამბობს. პერსონალური კოდი ფარული მექანიზმი, რომელიც მართავს შენს ცხოვრებას, შენი უნიკალური გზის გასაღები.